დაკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. Stumrebi kraut. Binaria. Didi kharki. Rayondan tan didi. Binai konkretulat. Art tan inakhiavi shevdi. Ko. Amart ibart kamgebels raundo das. Oja problemedi gadats. Ara ar vata. Ეხ მე ვარ პოლიტიკური თავმდაბლობის პირი და შემეძლია რომ საკუთარი მანქანით ვაწარმოო აგიტაცია და პროპაგანდა. ახლა რომელი საათია? ეხლა სამუშაო საათებში შემეძლია. დარწმუნებული. კი, კი. აქ დაიღო ძირითადად. აქ არაფერ პრობლემა ადგილზე შევამოწმე. რა პრობლემა იყო? კონკრეტული პრობლემა, ხალხოთო ლეასთან სამეზობლო დავაიღო. გამოიწვით უკან. ოღაძესთ. ხო, გვარი ერთი ოღაძე. საკონტროლის დაუნდა. კარგი. მიბიჭი, გამიბედი ჩვენი რაიონი. აა, ადგილზე შევამოწმე. სამეზობლო დავაიღო. Сава, да, ака да фиксиру, როგორ ვიცოდეთ, ცხრუთ ეს დასახლება და ეს უბანი. და ახრო ისა წვიმებია, წყალში ვიტყვი მთელი უბანი. შემოვიყალე მაგის პრობლემაზე. ორი ბიჭი მყავს. აი მეზოში 4 ოჯახი ცხოვრობს. აი დიტრაში 1, 2, 3 და 4 ამ მეზოში ცხოვრობ. პარკაძიებია. და აი ამ მეზოში ერთი ნაკვედი მოგდეს სახლი გეხარდა ბისა და წაართეს. კარგი, ნახვამდის. Ჩემ ძებასთან და ერთო საათუარსაც ვერ გეოვნება. Пара ту ჩვენ სრულად არ უჩვენთ. ენიკო მოდი არ მოდი. Და რასაც იღებთ ამას. მონტაჟია, უნდა გაკეთდეს მაშინ დაბალანსების პრინციპი. მე მგონი ამას ასწავლიან მე ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე და მე აღვამრავი NGO ტრეინინგსაც უტარებენ, როგორ უნდა ამის გაკეთებოდო. როცა არ საუბრობ ჩვენს ვიდეოებში. როცა არ გინდა ადამიანს, ის არ გააკეთებს. ხო თქვენ საუბრობთ თქვენს ვიდეოებში და რატო დაუბალანსებს? ამოჭრილად აკეთებ. იმიტომ რომ რაღაცა კარგს როცა ან კარგს მეუნებიან და მოსახლეობას რაღაც კარგი რომ უნდა თქვას, ის არ გინდა უჩვენო. გინდა უჩვენო მაინდაც უცნობ. მე სწორედ ტელევიზიას უხარია უცნობ რა უჩვენებს და ბერმა რაღაცა კაზუსი რაღაცა ნახოს ეს თავისთავად, მაგრამ როცა ხალხი მოსახლეობა ხდება აქ მარტო მაჟორიტარზე არ არის და რაღაცა საქებარს ამოს თავრობის მიმართ ეს არ უნდა დაინდა, რატო უნდა დამალო? ხო, 10 პოზიტივია და 1 ნეგატივი და უჩვენებ მარტო 1 ნეგატივს, ხო? ეს რას ნიშნავს? ესე იგი რაღაცა ინტერესი გაქვს, ხო? რა ინტერესი გაქვს მე არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ არასერიოზულია. ადგილობრივი ტენდენციური ხარც. თუ შეიძლებათ გეტყვით, რა შეიძლება? იყავით ეგრე. 2 საათი რო გძლდება, შეხვედრა, რატო უნდა გავუშვათ 2 საათი? არა, არ უნდა გავუშვო, მეც მაგასო თუ 2 საათს არ უშვებ. ხო, შეგიძლიათ თქვენი გადაიღო და თქვენი დადოთ. არა, მე ახლა მაგის დრო არ ამაქვს. ამიტომ არის თქვენ ახლა კონკურენცია, კონკურენტი არ აქვს. თუ კონკურენცია იქნება, თქვენაირად სამი ტელევიზია რო იქნება. თქვენ აღარ გიყურებენ, უყურებენ სხვას, მაგრამ და ეხლა მონოპოლისტი ხარ რეგიონში და ამიტომ გიყურებენ შენ. არ გათიყავთ.